გამარჯობა მეგობრებო. ეხლა მე ვსეირნობ ველოსიპედით და განახებთ თუ როგორ ვსეირნობ. აგერ პარკი არის და იქ ვსეირნობ. აი ეს ღამეა ეხლა და შაბათ და დასვენების დღეებზე ძილაობითად ჩამოვდივარ ხოლმე. მაგრამ გადავწყვიტე რომ სწავლის დღეებზე ღამეებით ჩამოვიდე. მკაცრავად. აგე როგორი სკვერია. ოპა. ჩემ ველოსაც განახებთ. ეხლავე აი იქაა სკამი, იქ მივალ და განახებთ, გავაჩერებ. მივადგამ. მეგობრებო, ეს მაჩუქა დედაჩემის დედამთილმა. და ეხლა უნდა განახოთ როგორი ველოა. აი ეს რა თქმა უნდა ჩამკეტია, ხო, ვინმემ რო არ მოიპაროს. ეს მისა სიგნალი, აი ეს დასანთები. ესა. შეხე როგორ ანათებს სკამი. ესაა წყალი, რომ თუ მოგწყურდათ, რომ დალიოთ. ეს არის ტორმოზი. და იცით მეგობრებო, აი ესაა წინა ტორმოზი. აი ესაა უკანა ტორმოზი. და უკანა ტორმოზს რო გავაჩერებ, უნდა შევაპარო ნელ-ნელა წინა ტორმოზი. წვიმაში გაფუჭდება, ცეტყვაში, თოვლშიც, სიჩქარეები თუ გადავრთე, მაშინაც გაფუჭდება. всё, გავაგრძელოთ გზა ეხლა. აი ღამეა. ეს არის თბილისი. ეს არის თბილისში. მეგობრებო. ნუ ყვარლიდან ჩამოვედი ეხლა. აი აქ ვკატაობ. მარტის საძადეგებზე. პაპაჩემთან მივდივარ და ეს ველო როგორმე უნდა ჩავიტანო იქ. ნუ მეგობრებო, ახლობელი მარშრუტკის მძღოლი იქნება და შეიძლება ჩამადებინოთ ეს ველო. ნუ თან ისე სწრაფად ადის, ისე ძალიან სწრაფად. აგე.